მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ასე თემაზე, ბედნიერება კარზე მოგდგომიათ. ნახოთ როგორ ხედავს ამას ტარო. Რა უნდა იცოდეთ თქვენ ამ ბედნიერებაზე, რომელიც კარზე მოგდგომიათ. Შევხედოთ. Darșit videos bolom de miguret mismenet, șelba tkvenze igos es informatsia, șelba tkventvis, tkven situatsias miesadagos, tkvenze rezonirdes. Vnakhot, shevekitkhot, rogor khedavt tkven taro ekhla, shevekitkhot aba rogor khedavt. Miqvars am shegitkhvit daqeba saubris, imitoro pirvel rikshi unda gavigot tkveni ganqoba, ras ganitsdit, ra mdgomareobashi ghar tkveni fikrebi, tkveni emotsiebi. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? თქვენ ჩახართ აი ასეთ სიტუაციაში ადამიანი, რომელიც აგვერდება და უღრმავდება თავის შესაძლებლობებს. Რა შეუძლია აი ამა თუ იმ სიტუაციაში რისი მოხერხება შეუძლია? Როგორ უნდა გამოვიდეს რაღაც გამოუვალი სიტუაციიდან? Ეს ადამიანი შეიძლება მიმართავდეს მაგიასაც და რაღაც სხვადასხვა საშუალებებს. Აქ ამოხვედით როგორც მაგი ისე. Აშკარად არის რაღაცა პრობლემა თქვენკენ, ორი ასე არ ამოხვიდოდით. Აბა ვნახოთ ერთი თქვენ და თქვენი პრობლემა, არსებული პრობლემა, რომელიც თქვენ გაქვს აი ეხლა ამ ეტაპზე. Რის წინაშე გახართ? Რა პრობლემის წინაშე გახართ? Ra problemis inașet gahart. Ez da gavshirebulia tasebis pashtan. Paji, ahalgazda bici. Tkveni gamouvali mdgomareoba, tkveni es emotsiebi ukavshirdeba aia mamakats, ahalgazda mamakats, romelits seriozuat araqikvams am urtiertobas, romelits upro gartobistvis შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ თქვენ მის მიმართ გაგიჩნდათ გრძნობები და გინდათ რომ რა გრძნობებითაც თქვენ ხართ მის მიმართ, იმ გრძნობებით იყოს ისიც თქვენს მიმართ, მაგრამ არ არის მასე. Ამ პიროვნებას არ უნდა გასერიოზულება ურთიერთობის. Ამ ეტაპზე ესეა. Შეიძლება რამდენიმე წლის მერე სხვანაირად იყოს, მაგრამ ეხლა ასეა. Misiunea de a ოჯახება და სერიოზული ურთიერთობა არის ძალიან შორს. Აბა ვნახოთ ერთი ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. Შევხედოთ. Ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. Კი ბატონო, გასაგებია, ამ პიროვნებასთან დაიწყო ურთიერთობა. Ну ძალიან ისეთი მგრძნებარე გრძნობები იყო ყველაფერი. Იმიტომ რომ თითქოს მონატრებულია სიყვარულიცით. Მონატრებული. Ესეც კარგია რომ ამ პიროვნებას უნდოდა თქვენთან აი სასიყვარულო ურთიერთობა, კი ბატონო. Მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგა, ხო? Არ უნდა რა გასერიოზულება. Უნდა რომ იყოს აი ასე როგორც არის. თავისუფალ ურთიერთობაში. Თან უყვარდეთ და თან თავისუფლად იყოს. Აი ეს უნდა. Ვნახოთ აბა პიროვნება ჩანს, რომელსაც უყვარს ფლირტი და სიყვარული. Ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ეს არის შვიდიანის თასები. Საერთოდ ეს ადამიანი ჩანს როგორც მეოცნებე. Იმიტომ გითხარით, შეუმდგარი პიროვნება ოცნებობს. Ოცნებობს, არაფერს არ წარმოადგენს, არც იოცნებოს. Არაფერს არ წარმოადგენს. Ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები, საერთოდ რა ნაბიჯებს გადადგამს ეს ადამიანი. Ეს არის ცხრიანის თასები. Ამ ადამიანს მოსწონს თქვენთან ყოფნა, იმიტომ რომ თქვენ ფინანსურად მასზე ძლიერი ხართ. Ის არაფერი არ არის. Მას თავისი საქმეც კი არ აქვს. Არავითარი პროფესია, არავითარი საქმიანობა. Ვნახოთ რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის, აბა შევხედოთ. Акчам акамодис нахет монетების ტუზი. Ესე იგი წარმოიდგინეთ რომ
თქვენზეა დამოკიდებული ეს ადამიან, ამ ადამიანის ბედი. Თუ თქვენ გახვალთ მისი ცხოვრებიდან, ცოტა არ იყოს დაიბნევა ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი, მასზე ვსაუბრობთ. Დაიბნევა. Იმიტომ რომ მას არ აქვს ნიადაგი გესმით, უხერხემლო კაცი. Უხერხემლო კაცი, აი, პირდაპირ რო ვთქვათ, ეხლა არ მინდა ეს მიკი მოკიბვა და რაღაცა შელამაზება. Ყველაფერს უნდა დაერქვას თავისი სახელი. Ეს არის უხერხემლო კაცი, მორჩა. Და გიყურებთ ხელებში. Მაგრამ თან მოსწონს თქვენთან ყოფნა. Რატომაც არა, თქვენ გიყვართ. Შუქნით გულს, სულს, სხეულს, ემოციებს, ეხმარებით ფინანსურად. Რატომაც არ ენდომება თქვენთან? Რა თქმა უნდა ენდომება. Ამ პიროვნებას ერთი ცხოვრება უკვე გავლილი აქვს. Მე მგონი ქორწინებაში ნამყოფია და უბრალოდ განქორწინებულია. Შეიძლება ორი შვილი წყავდეს. Ხო. Აი აქ ჩანს თქვენი, იცით რა, თქვენ გიყვართ ეს ადამიანი. Თქვენ ბედნიერად გრძნობთ ამ ადამიანთან თავს. Აი როგორიც არის ხო, აი ასეთი უხერხემლო, ასეთი შეუმდგარი პიროვნება მამაკაცი, რომელსაც ვერ დაეხნობით მისი იმედი, ვერ უნდა გქონდეთ და აი რაღაცა, მაგრამ თქვენ გიყვართ. გიყვართ და ფიქრობთ რომ იყოს, აი ასეთი ოღონდაც იყოს. Ну, რა ვიცი, აი ესეა. Ნახოთ აბა ერთი რა ენერგიებით არის შემოსული ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რა ენერგეტიკით? Რა ენერგეტიკით არის შემოსული ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? ცხრიანის კვერთხები. გამოჩნდა პიროვნება მამაკაცი, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან მოეწონეთ, კი ბატონო. Ძალიან მოეწონეთ, მაგრამ გასერიოზულება არ უნდა კიდევ და კიდევ ამოვიდა. Არადა მისია ეს სივრცე, იცით? სხვა თქვენ არავინ არ მოგწონთ მის გარდა. მისია ეს, გრძნობს ეს პიროვნება, რომ მისი ადგილი არის თქვენთან. Რომ ამ პიროვნების გარდა სხვა თქვენთვის არავინ არ არის, ძალიან კარგად იცის და თავის თავშიც დარწმუნებულია, რომ თქვენ გიყვართ ის, კი ბატონო. Აბა ვნახოთ ერთი ცხრიანის კვერთხებია, ხო ეს, კი ბატონო. ესე იგი, არ უნდა გასერიოზულება ამ ურთიერთობის. Ეს არის ოთხიანის ხმლები, თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა. ნახეთ. თქვენი სულიერი მდგომარეობა ჩანს ოთხიანის ხმლებია, რომ თქვენ ფიქრობთ, გინდათ გასერიოზულება ამ ურთიერთობის, მაგრამ არ მოყვებათ, კაცი. არ მოყვებათ, ნუ აი თქვენ გინდათ გასერიოზულება, შვილი გინდათ მისგან და ასე შემდეგ. მაგრამ ამ პიროვნებას მე მგონი ყავს შვილი. შვილები. გაშორებულია ოჯახთან. ამ პიროვნებას ერთი ოჯახი ყავს უკვე. ოღონდაც შორს არის ამ ოჯახიდან, ხო? მასთან აღარ არის. Მაგრამ თქვენც ხო გინდათ თქვენი საკუთარი შვილი. Არადა ამ პიროვნებას არ უნდა თქვენთან ესე გასერიოზულებული ურთიერთობა. მოკლედ. აბა ვნახოთ ერთი, რას გირჩევთ თქვენ სამყარო? რას გირჩევთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით? რას გირჩევთ? ნახეთ. აქ ამოდის ესეთი სიტუაცია. სწორედ აი მაღაზია საუბარი, რას გირჩევთ? გზა. ყველაფრიდან არის გამოსავალი და აქაც იქნება აუცილებლად. ვნახოთ რა გზას გვიჩვენებს. რაღაცა უნდა დასრულდეს აუცილებლად და ეს არის გზა. Unda დასრულდეს, აქ ამოდის და სხვათა შორის დააპირებთ თუ არა დასრულებას, არა? Ამ ადამიანისგან მიიღებთ აგრესიას. Თქვენ რომ სცადოთ მისი მოშორება, შეიცვლება ეს პიროვნება თქვენს მიმართ. Არ გინდათ სცადეთ, დატესტეთ. დატესტეთ. დააპირეთ მისგან გასვლა და ნახეთ როგორ შეიცვლება მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. იმიტომ რომ აქ ამოვიდა ხმლების რაინდი. აი ესეთი ნაწყენი და ცოტა იყოს გაბრაზებული. მაგრამ არ მიაქციოთ ამას ყურადღება. ადამიანი, რომელიც მარტო სარგებელზე ფიქრობს და არ ფიქრობს თქვენზე, რომ იქნებ თქვენს გინდათ იყოთ დედა,
თქვენც გინდათ რომ მკავდეთ შვილები, ნუ ეს არის უკვე ეგოიზმი, ხო ესე არა? Აბა ნახოთ ერთი რას იზავთ თქვენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Რას იზავთ, რას მოიმოქმედებთ? Აქ ჩანს კვერთხების პაჟი. Კვერთხების პაჟი. Თქვენ მოგწონთ ამ პიროვნებასთან პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები, ინტიმი. ინტიმური ურთიერთობა მოგწონთ და აი ეს გაბავთ, რასაც ქვია, აი ამის გამოხართ ამ პიროვნებასთან. სხვა არავინ არ გინდათ მის გარდა. Აბა ვნახოთ ერთი თუ არის პერსპექტივა საერთოდ თქვენი ურთიერთობის შენარჩუნების და გაგრძელების. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების და შენარჩუნების პერსპექტივა. Თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს, გიფრთხილდებათ და აი ეხლა ამ ეტაპზე არის დაპაუზებული ურთიერთობა და თქვენი დარდი ჩანს. Თქვენი დარდი ჩანს, იმიტომ რომ ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება უბრალოდ არ უნდა და არ მოდის თქვენთან ნუ რამდენიმე დღეა. Მაგრამ გაივლის ეს დღეები და ისევ მოვა. ხო, რაღაცა ესე მუხტი გაჩნდება და მოვა ისევ. Ასე რომ ნუ დარდოთ ეს პიროვნება ადვილად არ წავა თქვენგან. თქვენ წარმოიდგინეთ აი აქ ჩანს გზნობების სისავსეა, გზნობების სისავსე. იცით რა არის? ერთი წამით მოდით ახლა კონკრეტული შეკითხვა დავსვათ, რომ თქვენთვის იყოს ნათელი. დაოჯახება ამ პიროვნებაზე მოკლედ და კონკრეტულად პირდაპირ შეგეკითხოთ. რაც უფრო მეტია კონკრეტიკა, უფრო ზუსტი პასუხია ტაროსგან. დაოჯახება ამ პიროვნებაზე, თქვენი დაოჯახება, პერსპექტივა. აი ნახეთ, აქ ჩანს 4 მონეტა, მონეტების 4-იანი. ეს არის შენელებული სიტუაცია. როცა ადამიანი აკვირდება მდგომარეობას, სიტუაციას. არჩქარობს. ხო, რა თქმა უნდა, ის არჩქარობს, მაგრამ თქვენ ჩქარობთ. თქვენ გჭირდებათ ოჯახი. ალკეს შევეკითხოთ, მოდით ლენორმანს შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ პიროვნებაზე თქვენი დაოჯახების. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ლენორმანს. ლენორმანს შევეკითხოთ, ამოვიდა ეს პიროვნება, ნახეთ, ეგრევე. პირველივე არკანი ამოვიდა ეს პიროვნება. აბა ნახოთ, ერთი საიტი ყურება, რა უნდა, რასურს. Rasurs am pironebas, rasurs nahot. Vigatsam zemokmedebs masse. Informatsiulat. Savaraudot kalbatonia. Ayaki gamochta mesame pironeba ukve am urtiertobashi. Mesame pironeba, romelts qvelanairats tsilobs, rom daasrulos tken shoris urtiertoba. Ai es shekhvedrebi. Dabav nahot rame tu gamova. Აი ეს არის ზუსტად იმ მდგომარეობის მიზეზი, რა მდგომარეობაც არის ახლა თქვენს ურთიერთობაში. აი ესეთი რაღაცა გაურკვევლობა, კითხვის ნიშნები და ასე შემდეგ. თქვენ რომ ელოდებით და ის რომ არ ჩანს, მერე გავა დღეები და ისევ გამოჩნდება, მერე ისევ დაიკარგება, ისევ გამოჩნდება, ისევ დაიკარგება, ისევ გამოჩნდება. ეს ყველაფერი ამას მოქმედებს ამ პიროვნებაზე ქალი. თქვენი ერთად ყოფნა ჩანს მაინც. იცით რა, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ტოქსიური ურთიერთობა, რვიანის კვერთხები. პერსპექტივაში არის თქვენი ერთად ყოფნა. კი ბატონო. პერსპექტივაში არის თქვენი ერთად ყოფნა. ხალხის ლაპარაკია, ამას არ მიაქციოთ ყურადღება. ნახეთ. ხალხის ლაპარაკს არ მიაქციოთ თქვენ ყურადღება. ხალხი ყოველთვის ილაპარაკებს, გინდა ისე მოიქეცით, გინდა ასე მოიქეცით. ნახეთ, დაოჯახების ამბავი ჩანს. ხედავთ, ეს არის დაოჯახების თემა.
Calis tase bichans, dedobiza kvertxebshi es aris tasebis dedopali. Shegvarebuli, magram tarosh eyank orakulshi es aris daojakheba. Esets samqurebi, samqurebi ari didi bedniereba dghis gzaze. Esets qvavilebi didi zeimi da nu savaraudot es aris khortsilis tema. Khortsilis programa. Pirovneba Pevri halchi, taigulebi, bednireba, daujaheba, da, bednireba. Aizar. Perspectiva, aris, ai asiti. Mastand, kveni, opne, da, mastand, daujaheba. Hogindo, dat ce mu carge buda, am ovida ghidevat, ce informația. Magram, minda, ca gapt, hilot, da, est kven, cicit. Rom, irovneba, vizidat, kven, picropt. Araris mzat da ojakhebistvis. Kho gesmit. Araris mzat da ojakhebistvis da nu ai tkven unda gakhadot ase vtkvat izulebuli. Modit vnakhot izulebuli nu rogor ekhla tkveni siqvaruli, tkveni es mondomeba, tkveni pozitivi, razats sva ver misems, imitom rom ai aseti sheqvarebuli rogoris tkven khart. Araris khshiri kho nakhet amovida es ibatona es adamiani mains upiratesobas mianjebs ai am utiertobas ise ro siqvaruli gaimarjebs chemokargebo siqvaruli gaimarjebs am utiertobashi minda gisurot jamtheloba bednieroba da kargat qopna gamoizeret taros arxi visats ar gamogizeriat rom ar gamokchet ai eseti kargi videoebi kargi informatsit bednieri informatsiebit kho da santelit chaitsva da like-et video kvemot da atskapet titulu tkveni like-i umnishnolovanetsia pirvel rikshi tkventvis rotsa aseti kargi informatsia modis rom imushaos am informatsiam tkventan mimartebashi chemtvis rogorc samotivatsiot tarostvis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis rats sheekheba mat visats personalura taros kartis gashla mogesorobat შეგიძლიათ დამირეგოთ და მიმესიჯოთ დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო 599577383 ვიმეორებ 599577383 დამირეგეთ და მიმესიჯოთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით აი ასე როგორც მიყურებთ ნებისმიერ აპლიკაციაში Telegram, Skype, WhatsApp, Viber. Ხო, კიდე რა დაგვჭირა? Ხო, აი ესენი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.